მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ თაზო და დღეს ვითამაშებთ Minecraft, დაგებლიუნდით ახალი ვიდეოთი და მესამე ღამით მეგობრებო. იცოდე არ დავიწყდათ, სანამ დავიწყებდათ, გამოიწერეთ ჩემი არხი, დალაიქეთ ჩემი ვიდეოები და ერთი. აღარ მინდა ამ სახლში უკვე. დედა ხო არ ვკითხო, წავიდე სადმე. დედა, გამარჯობა. გამარჯობა შვილო, რა იყო? შეიძლება აგერ ჩვენთან სოფელში ვისეირნებთ, რომ დავიღალე ამ სახლში ჯდომით. კარგი შვილო, კარგი, ისეირნე, მართალი ხარ თან. კარგი. წავედი ერთი რა. რა ხდება? ვიალოთ, ვისეირნოთ. სეირნოთ. ეგედან ლახმა ისმის, ლაპარაკობენ რაღაცეები. ბიჭო, რა ახალი ამბები გაიგე? ხო, ბიჭო, რა მოხდა, აბა? რა მოხდა და ხალხი კვდება რა ხშირად? რატო? იმიტომ რომ, ანუ ნახე, იქით არის ცოტა იქით სოლს პადვალი რა. პადვალია. ხო და იმ პადვალში თუ იცი ვინ ცხოვრობს? ვინ? ვინ და ჰაგივაგი და მაგი კლავს. ჩადიან ადამიანები და კლავს ადამიანებს. ეხლა ისინი ლას ლაპარაკობენ, გაიგეთ? და მეგობრებო, დაგიბრუნდებით. წავიდე ერთი სოფლელები საერთოდ სად არიან? აქეთ არიან სადღაც მგონი. კარგი, წავიდე დედა. კარგი, წავალ ერთი რა. მაგი მასში სადღაც. წავედით გავუდგეთ გზას. გზას გავუდგეთ. აი ეს პადვალია რა, ლოიძახდნენ? სიგნით არ ვიცი რა ხდება. რა ხმებია? ჰაგივაგის ხმები. გასაღები უნდა ეხლა ამას და სად ვეძებ? ამქა, მგონი გასაღები რა ჩადია, მგონი ეს ხო, აქ არის გასაღები სად ყოფილა? კაი, მოკლედ საინტერესოა ეხლა ჰაგივაგია თუ არა ამ პადვალში. და ჩავიდე. აქ არის ბიჭო. გამარჯობა, პატარა ბიჭო. გამარჯობა, თქვენ ჰაგივაგი ბიძანდებით? ხო, და იცოდე, გაგანადგურებ, მოგკლავ. აუ. გეხვერწები და რა ცესტები აქ? ვა, შვილდი ვიპოვე. შვილდი ვიპოვე. აქ ის არია. ახლა შენ გიჩვენებ სეილს. გამოდი ჰაგივაგო, გამოდი. სად ხარ? გამოდი. მოგარტყამ ახლა მაინც. არა, 7 აუღია. შენ გონია ეხლა შენ ვერ მოკლავ? აი გამოვიდა. არა, არა. არა, მოდი. ვაი, ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვარ. არა. როგორც გინა, გავანადგურეთ. გავანადგურეთ. აქ არის კიბე. ავიდეთ. და აი ჩავდოთ ეს ჩესტი, სადაც იყო. კიბე დავდოთ აქ. 7 ალაგაც მქონდეს ზოგია. წავედი ახლა მე სახლში და მოვუყვე ეს ამბავი ჩემ მშობლებს. დედა, რა გავიგე თუ იცი? იქ რა გავიგე შვილო რა? რა გავიგე და ანუ ნახე იქით იყო პადვალი რა. ნუ ჯერ არ ვიცოდი. გავედი იქით. ლოსეილნო და გავიგონე ადამიანები ლაპარაკობდნენ რომ ისო რა ქვიაო იცია ადამიანები მოკლებიანო ერთმა უთხრა მეორემ უთხრა რატო და იმან უთხრა იგი პადვალია და იმ პადვალში ჰაგი-ვაგი არისო და იქ ჩადიანო. უი და მერე შენ აქენ წახვედი? ხო, წავედი და შვილდი ვიპოვე და იმითი გავანადგურე მერე ის ჰაგი-ვაგი. ო, ყოცახ შვილო, ყოცახ. ყოცახ შვილო, ყოცახ. მადლობა დედა და მამა, მადლობა. ეს იყო მეგობრებო მესამე ღამის ეპიზოდი. თუ კიდე გინდათ ასეთი ეპიზოდები, იცოდე არ დაგავიწყდეთ ჩემი არხი, გამოიწერეთ და ლაიქეთ ჩემი ვიდეოები და კარგად!